ჩემო გვერდთა ჩვენ ახლა სტუდიაში მოგესალმებით, მადლობთ უპირველეს ყოვლისა მოგზანებისთვის. მოგესალმებით თქვენსაც, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ საუბრობდით ყველა იმ მნიშვნელოვან პრობლემაზე, რასაც ვაწყდებით ამ ბოლო პერიოდში პოლიტიკური კრიზისის არსებობის პირობებში. ქალბატონო ირმა, დღეს უკვე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ სამართლიანობის აღდგენის კუთხით ისევ გვიწევს ბრძოლა და ბრუნდებით მძიმე წარსულში, რასაც ქვია ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის გახსენება. ფაქტი ის არის, რომ დღესაც რატომღაც ისევ იღვიძებს თითოეულ ჩვენგანში პროტესტი. მე მახსენდება წინააღმდეგობის მოძრაობა და არ შემიძლია გავიხსენო ის სულისკვეთება, რაც მაშინ იყო სწორედ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის დასამარცხებლად. სად მივყავართ ჩვენ ქართულ ოცნებას? ეს არის უკვე საკითხი, რომელზეც შეიძლება ითქვას, რომ პასუხი გარკვეულწილად ვიპოვოთ ფაქტებიდან გამომდინარე, მაგრამ რთულია განსაზღვროთ, რა შეიძლება, რას უნდა ველოდოთ. მაცაცო, ჯერ კიდევ 2016 წელს, როდესაც ქართულმა ოცნებამ კოაბიტაციის ერთ-ერთ მომდენო სტადიაში გადაგვიყვანა და საპარლამენტო არჩევნებში უდიდესი ძალით წარმოგვიდგინა ეს პირსისხლიანი რეჟიმი და დაგვიმტკიცა თავის ჭკუაში, რომ ჩვენ ძალიან გვინდა და გვჭირდება ეს ძალა და აუცილებელია, შესაბამისად, აი უკვე იმ დღიდან მე ყოველთვის ვამბობდი და ეს არ იყო მხოლოდ ჩემი პოზიცია, ეს იყო ყველა სხვა იმ ადამიანების, ვინც ჩემს გარშემოტრიალებს და ამავდროულად რაღა თქმა უნდა ჩვენს პარტიაშიც იყო ამაზე საუბრები, რომ გამორიცხულია ქართულმა ოცნებამ არ მიიყვანოს ხელის ქვეყანა იმ სტადიამდე, რა სტადიამდეც ვარ დღეს მისულები. ანუ ყველაფერს გააკეთებს ქართული ოცნება თავისი ასეთი გაუთვლელი ან დაპირიქით გათვლილი ნაბიჯებით, რომ სამოქალაქო დაპირისპირებამდე მიიყვანოს ეს ქვეყანა. დიახ, ჩვენ ხედავთ ახლა უკვე რა სიტუაცია და რა მდგომარეობაა ქვეყანაში, უკიდურესად დაძაბული, და მინდა გითხრათ, რომ ეს პოლიტიკური მუხტი 2016 წლის შემდგომ უკვე როგორც ჩემში, ისევე სხვა დანარჩენ ადამიანებში ეს პროტესტი, რომ გაჩნდა ნაციონალური მოძრაობის ასე წამოტივტივების, მინდა გითხრათ, რომ დღეს უკვე ძალიან ძაფრად არის, უკვე გაბერილია, გასკდომაზე უკვე ეს ყველაფერი. ამას ყველაფერს ემატება ის ეკონომიკური სიტუაცია, რაც ხდება ქვეყანაში. და მინდა გითხრათ, რომ თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ, რომ ის მუხტი თქვენ გაიხსენეთ ეს წინააღმდეგობის მოძრაობიდან დროიდან ჯერ კიდევ, ანუ ჩვენ საუბრობთ კარგად გაცილებით ადრე წლებზე, მანამ სანამ თქვათ ქართული ოცნება მოვიდოდა ხელისუფლებაში. დიახ, იცით რა, აი გუშინდელი ის სიტუაცია, რაც შეიქმნა გლდანის ციხეში, აი პატიმრების ის ბუნტი თვალნათლივ დამიდგა წინ სწორედაც გლდანში იმ დროისათვის არსებული სიტუაცია, როდესაც მიხეილ სააკაშვილი იყო პრეზიდენტი. და მე არ შემიძლია აქ არ თქვა და არ აღნიშნო, რატომ აქვს მე ეს პროტესტი, რატომ არ მინდა ეს ნაციონალური მოძრაობა, რატომ ვარ ასეთი გამწარებული, რატომ ვარ ასეთი შეუპოვარი, რატომ არ ვიღლები ბრძოლაში და ყველა დღე ჩემთვის თენდება იმ განზრახვით, რომ მე დღეს ვიწყებ ბრძოლას, ყველა დღე ჩემთვის ახალი, იმდენად შეუპოვარი ვარ მე ბრძოლაში, ისევე როგორც სხვა ყველა დანარჩენი ადამიანი, ვინც ის გზა განვლო, რა გზაც გავიარე მე ნაციონალების ხელში, ხო, და ჩემმა ოჯახმა და თითოეულმა ჩემმა ოჯახის წევრმა. აი სწორედაც გუშინ გამოვიდა ის ისა რუსთავიორის დირექტორი რომ იყო გვარამია. მინდა ვთქვა, რომ გვარამიას სახით ქართულმა კინემატოგრაფიამ ძალიან დიდი შანსი დაკარგა აი ამისთანა მსახიობი ადამიანის ხელში. მან აღნიშნა, რომ იქო დიდი ამბავიაო და მოკლედო ჩვენო რამდენათაც მე ვიციო, ეს ყოფილი იუსტიციის მინისტრია და ნურავის დაგვავიწყდება. მეო რამდენადაც ვიციო, იქო შუქები ქრებაო, არ ვიციო 10 საათზეო თუ 11 საათზეო თვითონ საპატიმროშიო. იუსტიციის მინისტრმა, ისიც არიცოდა იმ საპატიმროში რა ხდებოდა და რა რეჟიმით იყო, სამაგეროთ მე ასეთი გამწარებული რატომაც ვარ, გარეთ რომ ვიდექი თვეობით და ჩემი პატიმრების საკნები რომ ჩანდა გარედან, ვიცოდი და მათ როდესაც იცოდე რომ მეც იქ ვიდექი და ღამებს ვათენებდი რომ რაღაც არ მომხდარიყო და ჩემი პატიმარი იქ არ მოეკლა და წამებაში არ ყოფილიყო, რომ გარედან მე უკვე მემოქმედა როგორც სხვა დანარჩენი გამწარებული დედები და მეუღლეები და დები და რა ვიცი, გარეთ რომ ვიდექით,
იქ არ ქრება შუქი, იქ ქრება კორიდორში, ასე ვთქვათ, შუქი, გასასვლელში თუ არა შუქები, შიგნით საპატიმროებში რჩება და როცა გინდა ანთებ, როცა გინდა ჩააქროფ. ანუ მე რისი თქმა მინდა, მას წარმოდგენაც კი არ ქონდა იქ რა სიტუაცია იყო, გარდა იმისა, რომ იქ წვალება მიდიოდა თუ არა, რა რეჟიმში ცხოვრობდნენ, რა პირობებში ცხოვრობდნენ და როგორ იყო, მას სამაგერო წარმოდგენა ქონდა ჩვენ იმ დაზარალებულ ოჯახებს, გაუბედურებულ ოჯახებს. და ამიტომ არის, რომ დღეს აი სწორედ ის მუხტი, და ძალიან კარგად აღნიშნეთ თქვენ, რომ ის მუხტი ნამდვილად აი თვალნათლივ დამიდგა თვალწინ. მგონია, რომ იმ საპატიმროებში იგივე ხდება, თუმცა ღვთის წყალობით და დიდება უფალს, რომ ასეთი რამ ნამდვილად არ არის და უნდა ვაღიაროთ, ეს ძალიან დიდი მონაპოვარია. არც ერთი პატიმრის ოჯახის წევრს იმის შიში არ აქვს, რომ იქ ვთქვათ ისე მოკვდება მისი პატიმარი, რომ უყურადღებოდ იქნება. ან თუ არა, და ძალიან საინტერესო იქნებოდა, ეხლა ისინი სტატისტიკაში კარგად იქექებიან, ეს სააკაშვილის სექტის წევრები, ეხლა მე იმ არასამთავრობოებსაც გულისხმობ, იმ რა ქვია ტელევიზიებსაც გულისხმობ, იმ პოლიტიკოსებსაც. ერთი ამოიღონ ის სტატისტიკა და მიხეილ სააკაშვილის დროს რამდენი პატიმარი პირ გაკერილი, გაუბედურებული, ორგანოება ამოჭრილი, გასაცოდავებული, რამდენი გადაუყვანიათ სამოქალაქო დაწესებულებას ულებაში სამკურნალოდ. ეს ის საპატიმროა და ეს რა პირობები, ეს გადასარევი პირობებია. სააკაშვილი შემდგომ იქ რემონტი ჩაატარეს იმ გლდანის ციხეში, თორე გლდანის ციხე რომ სასაკლაო იყო და პატიმრები ერთადერთი მიზნით და მიზეზით გამოყავდათ გარეთ, დიახ, მე ხლა დღეს არ ვიტყვი იმ კლინიკის და იმ დაწესებულების სახელწოდებას, ეს თუ უნდა გამოძიებამ დაადგინოს, თუმცა მათ ამის სურვილი არანაირად არ აქვთ. პატიმრები გადაყავდათ იმ კლინიკაში, რომ ორგანოები ამოეჭრათ, რომ შემდგომ ამ ორგანოებით ევაჭრათ, გესმით? აი ამას რატომ არავინ არ ამბობს და ამას რატომ არავინ არ იხსენებს? დიახ, მადლობა თქვას, რომ საერთოდ გადაიყვანეს, იმიტომ რომ უამრავი პატიმარი, ასობით პატიმარია ისე გარდაცვლილი სააკაშვილის დროს ციხეში, რომ აი ეს სამკურნალო დაწესებულებაც კი, რომელზედაც დღეს უარს ამბობს და ასე ვთქვათ, უკაცრავად ამ სიტყვაზე წიხლებს იქნევს და ბედავს და რაღაცებს ამტრევს და ლეწავს იქ, ან რატომაც და არ უნდა აგებინონ პასუხი, თურმე პატარა რაღაც ჩამომტრეულა იმ რაღაცა დანადგარს, რომლითაც უნდა უმკურნალო. დიახ, ეს სახელმწიფო დანადგარია და სახელმწიფოს მიადგა ზიანი, პატარა იყო თუ დიდი იყო. მაგის გამოს მიხეილ სააკაშვილი 20-30 წელიწადიან საპატიმროს მიუშვიდა თავის პირობებში და წარმოუდგენელს გააკეთებდა, გარეთ ცოლშულს გაუპატიურებდა, შეიძლება იმ პატიმრის თვალწინ, და ბიზნესებს წართმევდა და სახლებს გაუყიდა. და დღეს რომ გამოდის ეს ლელოს ბატონ პატრონი, ეს ხაზარაძე, და ურცხვათ რომ საუბრობს, განა ეს ხაზარაძე არ არის, როდესაც იმ საპატიმროში რომ შედიოდა მისი წარმომადგენელი და სააკაშვილი რომ ყველანაირად აწვებოდა და იქ რაც ქონება ქონდა იმ საცოდავს ბიზნესის გამო და რაღაცა სხვადასხვა თემების გამო, ქონებას რომ ათმობინებდა და სახლკას რომ მართმევდა იქ შუაღამისას ხელმოწერებით მისი წარმომადგენლები, ეს ის ხაზარაძე არ არის? და დღეს ამ სამართლიანობაზე მესაუბრება ეს ხალხი, რა თქმა უნდა, ამ ადამიანების განცხადებები, ის სხვადასხვა პოლიტიკოსები, ამ ნაცფრთის სხვადასხვა პოლიტიკოსები საუბრობენ დღეს, რომ თურმე ქვეყანა დიდ ციხეთ არის გადაქცეული და რომელ დიდ ციხეზე მესაუბრებიან? იმ დიდ ციხეზე 300,000 პატიმარი რომ ყავდა და იქედან 90% გაუბედურებული რომ გამოვიდა, პირადად მე ვარ ამის მომსწრე და ამის შემსწრე, პირადად მე მომიკვდა ძმას სწორედ იმ ნაციონალური მოძრაობის დროს რუსეთის აგენტად რომ გამომიცხადეს ძმა, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ რუსულენოვანი ჟურნალისტი იყო და დამიპატიმრეს, იმ მომიკლეს ცემაში, მე ვარ ამის მომსწრე და ამიტომ არის ნურავის ნუ გაუკვირდება მათაც. ახლა ძალიან ბოდიშს ვიხდი ამ პათოსისთვის და აი ასეთი ემოციებისთვის, მაგრამ შეუძლებელია ჩემნაირმა ადამიანმა ვის კისერზეც თავიდან ბოლომდე გადაიარა ამ ყველაფერმა. 4 უნივერსიტეტიდან ვარ გამოშვებული, იცი თქვენ, მე რომ აკადემიკოსი ვარ, პროფესორი ვარ, 4 უნივერსიტეტიდან და მე იქ რიგითი თანამდებობები არ სადარმეკავა, ყოველთვის ერთ-ერთი წამყვანი სპეციალისტი ვიყავი, თუ არა პროექტორი, თუ არა დეკანი, რომ დავინახავდი როგორც კი ჩემი მეუღლე დაკავებული, ჩემი ძმა დაკავებული, პაპკით ხელში უცხო ადამიანს დავინახავდი რექტორთან შესულს, ვიცოდი რომ რიგითი გამომძიებელი იყო მოსული იმისათვის, რომ მე სამსახურიდან უნდა გავეშვი. აი ასე მაწამეს, ასე მაწვალეს, რომელ შემრიგებლობაზეა საუბარი. დიახ, ბრძოლა იქნება შეურიგებელი და არავითარ შემთხვევაში იმ ნაცები დღეს რომ გამოდიან და უკაცრავად ამ სიტყვაზე და რომ ყაყანებენ და მორალზე და სამართლიანობაზე მესაუბრებიან, მადლობა თქვა რომ მათი მიხეილ სააკაშვილი ნაჭამ, ნასვამ, ნაკვები გადაიყვანეს იმ იმაზე, ასე ვთქვათ, რესბალნისაზე, იმ სამკურნალო დაწესებულებაში, სადაც დღეს იმყოფება. იმიტომ რომ ეს მიხეილ სააკაშვილის პირობებში სწორედაც ეს დაწესებულება სანატრელი იყო და სანუკვარი იყო პატიმრებისთვის. ციტრამონის მეტი ტკივილ
გამაყუჩებელი საპატიმროებში არ არსებობდა ხალხო ტკივილ გამაყუჩებელი მხოლოდ ციტრამონი იყო ეს ლუმინალი გახსოვთ თქვენ აი ასეთ პირობებში უწევდა ჩვენს პატიმრებს ყოფნა და ჩვენ გარეთ ოჯახის წევრები ამას ვიტანდით როგორ სტრესირებულები ვიყავი და განადგურებულები გესმით თქვენ რა დღეები გადავიტანეთ და ამიტომ ნურავის ნუ გაუკვირდება რომ ეს ბრაზი არსად წასულა დიახ, ჩვენ ვიყავით მომთმენი, ჩვენ ვიყავით აუცილებლად პოლიტიკურად მოტივირებული ხალხი, რომ ჩვენს ქვეყანას არ გვინდოდა და ზიანი მიყენებოდა, მაგრამ აი ამ შემთხვევაში, როდესაც მე უცხო ქვეყნის პოლიტიკოსები მიმითითებენ ჩემს ქვეყანაში რა გავაკეთო, აგერ მომისმინონ მე რა უნდა გავაკეთოთ. ჩემნაირ ადამიანებს მოусმინონ და ჩემნაირ გაუბედურებულ ოჯახებს მოусმინონ რა უნდა გავაკეთოთ. უნდა გავაკეთოთ ის, რომ სამართლიანობა ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს აქ, ერთხელ და სამუდამოდ უნდა გამოიკვეთოს ყველაფერი და კიდევ ერთხელ მოწოდება ხელისუფლების მიმართ. გაგვაბრაზებენ ხალხს და იმ ექვსწლიან პატიმრობაზე კი ნუ არის მიხეილ სააკაშვილზე საუბარი, დღეს რომ ილუღლუღა კობახიძე რომ გამოვიდა და როგორც იქნა, რომ აღმოთქვა და რომ თქვა რომ მიწების გაყიდვისთვის არ არისო იგიო დაკავებულიო და ეს აუცილებლად უნდა მოხდესო. ამდენიო ასიათასობით ადამიანიო გააუპატიურაო, გაანადგურაო, ციხეში მოსპო, ქუჩაში ამოხოცაო, ბიზნესები წართვა. აი ამ საქმეებზე უნდა აღძრონ წესი რეალურად საქმე. დღეს კი არ უნდა მესაუბრებოდეს კობახიძე ამაზე. კობახიძეს ამაზე ჩემთან უნდა ესაუბრა, როდესაც პარლამენტში შევიტანე ჩვენ ის პროექტი, რომლის მიხედვითაც აი ამ დღემდე რომ არ მისულიყო ქვეყანა, მშვიდობიანად აღდგარიყო ის სამართლიანობა, რომ თითოეულ ჩვენთაგანში ირმა ცხორაგაულების სულში ეს პროტესტი ჩამქრალიყო და მეთქვა რომ კი სამართლიანობა აღდგა და ნამდვილად რეალურად დაისაჯენ ის ადამიანები, ვინც დასასჯელები იყვნენ. ასე რომ ვიღაცის ბოდიშები იმის ოჯახში მივიდნენ, ბოდიში უთხრეს, მე რომელი ბოდიში მიშველის? იმ ჩემ მიცვალებულებს და იმ ჩემ განადგურებულ ოჯახს ვინ რა ბოდიში უშველის, ისევე როგორც სხვა ყველა დანარჩენის, ხო? რომელ ბოდიშზეა საუბარი? ბოდიში კი არა, სამართლიანობა აღდგეს და აი იმ სააკაშვილს მიაყოლონ სხვა ყველა ის დანარჩენები. ის კი არა რომ დღეს გამოდის ის რა ქვია ბატონ ივანიშვილი და საუბრობს იმაზე რომ თურმე ადეიშვილი ძალიან კარგი კადრია და სამწუხაროა რომ სხვა ფრონტზე იბრძვის, რა კარგი იქნებოდა რომ ის გვერდით ყოფილიყო. ის კი არა რომ მურუსიძეს თურმე ბოდიში მოუხდია და ნიჭიერი მოსამართლეა, რომელს სამართლიან სასამართლოზე მესაუბრებიან. დიახ ეს ის სასამართლოა რომელიც მე მიხეილ სააკაშვილმა შემიკნა. დიახ ეს ის მოსამართლებია რომლებიც უფრო კარგად დაიხვეწნენ ჯერ კიდევ ნაციონალების დროს წამოსულები ქართული ოცნების ხელში. ეს ხომ სამართლიანი იყო კონვეიერული წესით რომ ასამართლებდნენ ამ პატიმრებს? მე ვარ მომწრე, ჩემი პატიმრები ასე რიგში იდგნენ და 30-40 სასამართლო ერთდროულად გადიოდა საქალაქო სასამართლოში. მე ვარ ამისი მომწრე, მე ვარ ამისი მნახველი. აი ეს სამართალი იყო მაშინ და სწორედაც დღეს აი იმ სამართლით გაასამართლონ დღეს მიხეილ სააკაშვილი. თავის კისერზე იწვნიონ, მაგრამ ერთი რამ მამშვიდებს მავცაცო. ერთი რამ მამშვიდებს, არ ვიცი როგორც გინდა ბოროტა ჩამთვალეთ, როგორც გინდა ღრძო ადამიანად ჩამთვალეთ, მაგრამ არა, მე ვთვლი რომ ეს არის სამართალი. მიხეილ სააკაშვილს ის ერთი ტყვია თავის დროზე მისთვის რომ გაემეტებინათ, ისე ვერ გამწარდებოდა როგორი გამწარებული დღეს არის. მისი სუსტი ფსიქიკიდან გამომდინარე თქვენ ხვდებით როგორი შეშინებულია. მან იცის რომ იმ 100 პატიმარიც კი ვინც მის გარშემოა და უახლოეს გარშ 100-ვეს მისი სიკვდილი უნდა. როგორი დაუცველია და როგორი შეშინებული. ჩვენ გვახსოვს ის გორის კადრები, დაბლა რომ ფორთხიალობდა ჩემი გენერალისიმუსი, მილიონი დაცვა თავზე ედგა და რა დღეში იყო. თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა მას როგორი ფსიქიკური სტრესი აქვს, არავის გაუკვირდეს რომ ხვალ ის ჩამოხრჩალი ვინმე ნახოს, იმიტომ რომ იმას ყველაფერს რომ გაუძლო ამას ვაჟკაცობა ჭირდება და სადა აქვს ამას ვაჟკაცობა? ჩვენი ვაჟკაცი ბიჭები მის საპატიმროში რომ ისხდნენ, ისინი იტანდნენ, იმიტომ რომ ვაჟკაცები იყვნენ და ამას ვინ მის ამდენი ვაჟკაცობა, ამდენი კაცობა და ამდენი ადამიანობა რომ ამას გაუძლოს? ან ყველაზე კარგი ვარიანტი ფსიქიატრიულ სამანტყოფოში ამოყოფს თავს, მაგრამ არ გამორიცხოთ რომ თვითონ ნაცებმავე იჩალიჩონ უკაცრავად ამ სიტყვაზე. ეს მათი ჟარგონია და მათი ქცევის ეტალონია. აი გააკეთონ ისე რომ თვითონ მათვე ამოხადონ სული მიხეილ სააკაშვილ საპატიმროში, რისთვის? მხოლოდ იმიტომ რომ სავარძლები დაიკავონ და მელიამ კარგად მოირგოს ის თავისი დიდი სავარძელი რაღაცა დიდ თანამდებობაზე. ამისთვისაც კი გაიმეტებენ და ამას მიხეილ სააკაშვილი უკვე ხვდება, იგი ხვდება რომ მოტყუებით არის ჩამოყვანილი. იყო საუბარი იმაზე რომ ბათუმში მას უამრავი ხალხი დახვდებოდა და წინ დიდი დროში და მეორე ხელში ვარდით შემომიძღვებოდა ისევ თბილისში და იმედენი სტაველის გამზირზე უნდა შეეძლო და იმდენი ხალხი გამოყვებოდა მას რომ მას ვინ შეეხებოდა? მოტყუებული ეგ საცოდავი როგორც ყოველთვის და აი რა კურდღელიც იყო, აი ამ კურდღელმა იცხოვროს ახლა ამ პირობებში. არავითარ შემთხვევაში დათმობა არ უნდა იყოს და უკან დახევა. ზარია, ეთერში მაყურებელი თუ მსმენელი გვიკავშირდება, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. გისმენთ ყურადღებით.
ვინ გაყიდა გოგაშენი? გაყიდა. ვინ გაყიდა? ზემ ეგრეთ წოდებული ზემო აფხაზეთი დალისხეობა. ვინ გაყიდა სამაჩაბლო? ვინ მისცა თურქეთს ვინაც უკატყვილა მიკირტუმად არაფერი არ გაუცინა. ყველაფერში ფულია გაღებული. ჩვენ იმაში ვართ დამნაშავე, ჩვენ თვითონ ერი, რომ დროზე არ ვიღებთ ღონისძიებას. არ შეიძლება ესე მიუშვა ერთეული ადამიანი და ელოდო როდის მოსპობს ხელ ქვეყანას. ყველა თითეულ დანაშაულზე უნდა აგოს პასუხი. უდიდეს დანაშაულად მიმაჩნია და ერის დაცებას. მე ველოდი ძლევაის საკვირველის 900 წლის თავს. ამისთვის ყველა დაცემული ერიც კი ქვეყანას შეძრავდა. ჩვენ როგორ ჩავატარეთ ეს ხალხო? ეს არეპატიება ამთავრობას რატო არ ხოლთ პასუხს ხალხო თითეულ რამეზე? როგორც კობახიძეს მოთხოვეს იმ პარლამენტის აღებას რო ცდილობდნენ მაშინ პასუხი და გადადგა. თითეულზე არაფერზე ესენი ნამუს არ შეიწმინდავენ, არაფერზე არ შეითხევენ. ნამუს ჩვენ თუ არ მოთხოვეთ, ნუ დაეცემით ევრო, მოგიწოდეთ, ნუ დაეცემით. თითეულზე უნდა მოგვეთხოვა პასუხი იმ უნამუსოსთვის, რომელიც დღეს იქაა გამოკეტილი და უარეს დღეში უნდა იყოს. დიდი მადლობა, გმადლობთ. ამავე დროს ქართული ოცნების როლს ხედავთ ჩვენ ამ კონკრეტულ მოვლენებში, რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილს, მის დაკავებას, გადაყვანას სხვა დაწესებულებაში და ამავე დროს უნდა აღინიშნოს, რომ ქართული ოცნება საკმაოდ ლოიალურია ამ კუთხითაც. რადგან ვხედავთ, რომ აძლევს გასაქანს ნაციონალური მოძრაობის წევრებს, ისინი თითქმის ყოველ დღე მართავენ საპროტესტო აქციებს. ნუ ეხლა ეს აქციები რომ არასდროს მასშტაბური არ ყოფილა ჩვენთვის კარგად არის ცნობილი, მაგრამ ფაქტია, რომ გარკვეულწილად დისკომფორტს უქმნიან საზოგადოებას, მოდით ასე ვთქვათ, რადგან გადაადგილების პრობლემა იქნება ელემენტარული რომ ავიღოთ, ხო? მაცეცო, რაღა თქმა უნდა, ყველაფერში და თავი და თავი კიდევ ერთხელ გამეორდები არის ქართული ოცნება, რატომ მიგვიყვანა აქამდე? დავიღალეთ ხალხო, გესმით, დავიღალეთ. 9 წელია ქართული ოცნება ხელისუფლებაშია და იმის მაგივრად, რომ რეალურად ჩვენს კეთილდღეობაზე, თვითეული მოქალაქის კეთილდღეობაზე ეზრუნა. მან იზრუნა მხოლოდ იმაზე, რომ აი ამ დღემდე მივსულიყავით. რატომ მიხეილ სააკაშვილი 2013 წლიდან აღარ არის ამ ქვეყნის პრეზიდენტი? ადამიანმა უარი თქვა ამ ქვეყნის მოქალაქეობაზე, გაძარცვა, გაყიდა ტერიტორიები და ძალიან კარგად აღნიშნა, ახლა ქალბატონმა ზარი იყო შემოსული, ხო? რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი დანაშაული მან სახელმწიფოს წინაშე რა ჩაიდინა და ჩვენი შთამომავლობის წინაშე ჩაიდინა. მან ტერიტორიები გამისხვისა, იარაღის გარეშე ჩააბარა კოდორი, თქვენ გესმით, ჯარი გამოიყვან და პირდაპირ გადასცა ეს მიწები ყოველგვარი წინააღმდეგობის გარეშე, ხო? ჩვენ ვიცით, ემზარკვიციანი მანამ სანამ იქ ადგილზე რჩებოდა თავის შენაერთით, იქ ვერავინ და ვერაფერი შედიოდა და ერთ დღეში მოახერხა მან ეს ყველაფერი, რომ გადასცა ეს ყველაფერი. და ამიტომ ყველაფერზე რა თქმა უნდა ქართული ოცნება პასუხისგებელი. აი ახლა მე არ შემიძლია არ თქვა და არ შევადარო აი ეს შიმშილობები იქ, რა ქვია, როგორ პირობებში არიან, რანაირად არიან, ხო? რა თქმა უნდა ქართული ოცნება ამათ ხელს უწყობს. პირადად მე ვარ, მე 14 დღე ერთი დღე ვიშიმშილე, მეორე დღე 73 დღიან შიმშილობის აქციას ვუძღვებოდი, იქედან 8 დღე ვიშიმშილე, მეტი ვეღარ შევძელი, იმიტომ რომ აქციისთვის უნდა მიმეხე და იმ პარლამენტის წინ და ხოლგებით ვსხედვართ, აი ახლა სოციალურ ქსელში ამომიგდო ის სურათი, ხოლგით წვიმაში დაბლა დასაფენი საშუალებას ელემენტარული მუყავ გადაგვეფარა თავზე, ამის საშუალებას არ გვაძლევდნენ. გესმით, თქვენ თავზე გვათოვ და გვაწვიმდა თან საშინელი ამინდები იყო, ესეთი დღეები კი არ იყო. რა თქმა უნდა ქართულ თქვენ დაგავიწყლეთ იქ კარვები რომ იყო შარშან გამოფენილი ამ ნაციონალური მოძრაობის პარლამენტის წინ, დენი გამოუყანა პარლამენტმა და დენის ქურები ედგა და იმაზე თბებოდნენ. გესმით, პირობები მოუწყო ცარიელ კარვებში. რა თქმა უნდა ქართული ოცნება უწყობს ამას ყველაფერს ხელს და ახლა უკვე ყველაფერი რაც მოხდება თავის თავს დააბრალოს ამ ქართულმა ოცნებამ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, უდიდესი ნაწილი მოსახლეობის 51% არჩევნებზე მისული არ არის. ეს და ის, ვინც მივიდა იქედანაც უდიდესი წილი და ვინც ქართულ ოცნებას მიცახმა, მისა მხოლოდ იმიტომ რომ არჩევანის საშუალება აღარ მიცა ქართულმა ოცნებამ და აიძულა რომ ისთვის მიეცახმა,
ოღონდ მიხეილ სააკაშვილი თავისი ბანდით არ მოტრიალებული ყო ამ ქვეყანაში. აი ეს ხალხი გამოვა სწორედ ის 51% და ის დანარჩენი პროცენტი, ვინც კატეგორიული უარი უთხრა ნაციონალურ მოძრაობას 2012 წელს. დიახ, პატრიოტთა ალიანსი, აი ველოდით, აი ამ დღეს ველოდით ერთი რა იქნება, როგორ თქვენ ხედავთ უკვე შეღწევის მცდელობები დაიწყება ძალიან მალე, იმიტომ რომ ვარდების რევოლუცია მიხეილ სააკაშვილმა კარგად ორგანიზებულად მოახერხა 3000 ადამიანით, იმიტომ რომ მაშინაც ხელისუფლების გადაბარება მიდიოდა და დღესაც იგივე სიტუაცია გვაქვს, ხო? ამიტომ ჩვენ არავის ხელისუფლებას არ ვაბარებთ. არავის ეგონოს რომ ეს ქვეყანა ან მიხეილ სააკაშვილის არის, ან ივანიშვილის არის, ეს ქვეყანა გვეკუთვნის ჩვენ ხალხს. ამიტომ ჩვენს ქვეყანას ვიბრუნებთ ისევ ჩვენ ხალხი და ყველამ პასუხი უნდა აგოს ის ნაცი იქნება, ქოცი იქნება თუ პატრიოტი იქნება თუ ირმა ცხორაგაული იქნება, ვინც იქნება, ყველამ ყველა ჩვენს წილ დანაშაულზე უნდა ვაგოთ პასუხი ქვეყნისა და ერის წინაშე. დიდი მადლობა. ირმა ცხორაგაული საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი სტუმრობდა დღის სტუდიას, რომელსაც ერთი საათის განმავლობაში უძღვებოდი მე მაცაცო გახოკიძე. გმადლობთ ყურადღებისთვის, მშვიდობიან დღეს გისურვებთ. ნახვამდის.